რუსთავში თბილისის მიმართულებით ავტობუსის კიდევ ერთი ახალი მეხუთე მარშრუტი ამოქმედდა. მუნიციპალური ტრანსპორტი ჭყონდიდელის სახელობის უბნიდან იმოძრავებს და მგზავრებს თბილისის რკინიგზის სადგურამდე გადაიყვანს. რუსთავიდან თბილისში მუნიციპალური ავტობუსები უკვე ხუთ სხვადასხვა მარშრუტზე დადიან. კიდევ ერთი ახალი მიმართულება ივლის უკვე ჭყონდიდელის უბნიდან. პირველად არის ისტორიაში, რომ ამ უბნიდან ახალგაზრდებს განსაკუთრებით ექნებათ შესაძლებლობა პირდაპირ თბილისში სასწავლებლად მოხვდნენ. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ კიდევ უფრო კომფორტული გავხადოთ თითოეული რუსთაველისთვის თბილისი რუსთავის მიმართულებით გადაადგილება. პირადად მე მიჭირდა თბილისში წასვლა, იმიტომ რომ სანამ ჩავიდოდი სამსახურში, სამ ტრანსპორტს ვიცვლიდი. აი ეხლა დავჯდები და პირდაპირ სამსახურში მივალ. სერვისები, რომლებსაც რუსთავის ტრანსპორტი გვთავაზობს თბილისის მიმართულებით, მეტად ხელსაყრელია რუსთაველი სტუდენტებისთვის ის მიმართულებები, რომლებიც დაიგეგმა, საკმაოდ ეხმარება მგზავრთა ნაკადის გადაადგილებას და სტუდენტებისთვის ბევრად კომფორტულ გარემოში ხდება უკვე ეს პროცესი.